სხვადასხვა მშენებლობებზე უცნაურად მიწყობილი სამი მუშის დაღუპვის ფაქტებს ჩვენ აუცილებლად მიუყვებით ინფორმაცია პარლამენტის ახალი შენობის მშენებლობაზე დახარჯული საბიუჯეტო თანხების მიზნებრიობის შესახებ ამ დრომდე ხელმიუწვდომელია. საზოგადოების ინტერესი თუ რაში იხარჯება, გადასახადის გადამხდელთა ფული ქუთაისში ისევ დაუკმაყოფილებელია. მოთხოვნილ საჯარო ინფორმაციაზე სახელისუფლო უწყებებს პასუხი იდენტური აქვთ. ეს მათ არ ეხება. კითხვებზე პასუხს უშედეგოდ ითხოვენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. უკვე არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ მშენებელი კომპანიის ანგარიშებიდან საბიუჯეტო თანხის ნაწილი უმისამართოდ ქრება. დღემდე ფინანსთა სამინისტროში ერთადერთი საჯარო ინფორმაცია, რომელიც ქუთაისის პარლამენტის მშენებლობის დაფინანსებას ეხება, მიმდინარე ხარჯია. ალბერტო დომინგოს არქიტექტურის განხორციელება სახელმწიფო ბიუჯეტს 133 მილიონ 700 000 ლარი დაუჭდა. ფინანსთა მინისტრისთვის კომპლექსის მშენებლობაზე გაწეული ხარჯები გამჭვირვალეა და მასზე კონტროლი ყველასთვის ხელმისაწვდომი. პარლამენტში კი საბიუჯეტო თანხის ხარჯვაზე საჯარო კონტროლის მექანიზმი სხვაგვარად ესმით. Თუ არის მოთხოვნა თალკეული არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან, თუ კონკრეტულად რამიზნით მიემართება რაღაც ნაწილი თანხის, რა დაიხარჯა თქვა სხვადასხვა სარემონტო სამუშაოების ჩატარებაში თუ ასე შემდეგ, ამ ნაწილთან დაკავშირებით ალბათ ინფორმაცია მას შემდეგ ხდება ცნობილი, რაც ეს პროცესები საბოლოოდ დასრულდება. კითხვა, თუ რა თანხით და რა მიზნობრიობით ფინანსდება პარლამენტის მშენებლობა, არასამთავრობო ორგანიზაციებს მესამე წელი აქვთ. თუმცა მათთვის ადმინისტრაციულ უწყებებსა და მშენებელ კერძო კომპანიებში ლეგიტიმურ მოთხოვნაზე დეტალური განმარტებები არ არსებობს. ინფორმაცია ამის შესახებ უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ეს კანონით არის განსაზღვრული, ეს ანგარიშვალდებულების კატეგორია არის და რა თქმა უნდა მოსახლეობას უნდა ქონდეს იმის საშუალებას, უფლებაც და არანაირი შეზღუდვა ამაზე არ უნდა ვრცელდებოდეს. იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება პროცესები გაუმჭვირვალე, რა თქმა უნდა რჩება ეჭვები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ეს გაუმჭვირვალობა შესაძლებელია დაკავშირებული იყოს კიდეც კორუფციასთან. კორუფციული გადაცდომის შესახებ საფუძვლიანი ეჭვი საპარლამენტო ოპოზიციასაც აქვს. ჯონდი ბაღათურია დღემდე უშედეგო ცდილობს დარწმუნდეს, რომ სახელმწიფო მომსახურების ბიუროდან გადარიცხული თანხა პარლამენტის კომპლექსზე ხარჯსაღრიცხვით იხარჯება და შენობა ახალი ნგრევის საფრთხის წინაშე არ დგას. ვერცერთი წლის ბიუჯეტი თქვენ ვერ იპოვეთ, სადაც ერთი მუხლი ან ერთი პუნქტი მაინც არსებობდეს, სადაც არის მითითებული ხარჯები პრეზიდენტის რეზიდენციის მშენებლობისთვის და პარლამენტის შენობის მშენებლობისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მშენებლობები არის სრულიად უკანონო და მიმდინარეობს უკანონო დაფინანსების წყაროებით. პარლამენტის კომპლექსის მშენებლობის დასრულებას კიდევ ერთი წელი სჭირდება. ეპარქის მოწყობა ბიუჯეტიდან მილიონებს კიდევ მოითხოვს. არასამთავრობოებს კი სახელმწიფო ფულის არამიზნობრივ ხარჯვაზე ეჭვის საფუძველი სავარაუდოდ კიდევ მრავლად ექნებათ.